იმედი წარმოგიდგენთ. ყველაზე ძლიერი სინა ეპიზოდში თქვენ ნახეთ. მუხები, გორები, ზვიგენები და მგლები ვიკინგებად გარდაისახნენ. აირჩიეს ერთი ლიდერი, ვინც დრაკარებით საბრძოლველად საკუთარი გუნდები ჩამოაყალიბეს. სკიპერებს ჰქონდათ პრივილეგია დაენახათ, ეკონტროლებინათ სიტუაცია და მოეტანათ გამარჯვება გუნდისთვის. მებრძოლებად კი ორი დაბრუნებული ვიკინგი ყავდათ, რომლებიც თუ ახალ მეთაურს მხარს საუბამდნენ, პერსონალურ იმუნიტეტს დაიმსახურებდნენ. ვიკინგურ გარდასახვაში მუხების რჩეული ანატოლი ბოისას დროებითმა გუნდმა მოიგო, რითიც მუხებს გუნდური გამარჯვება მოუპოვა. გელმა ჯანომ და ქორმა ლევანმა კი პერსონალური იმუნიტეტი მოიპოვეს. მოგების შემდეგ მუხებმა გაცხრილვისთვის შორენა ბეგაშვილი, სალომე ჯაჭუა და გიორგი მანჯგალაძე შეარჩიეს. უჩვეულო გარდასახვას ასევე უჩვეულო გაცხრილვა მოჰყვა. დროის უპირატესობის მოსაპოვებლად რეკრუტებს ტერიტორიის განახლვა მოუწიათ. პირველ ეტაპზე შორენა ბეგაშვილმა მოიგო, თუმცა ეს უპირატესობა შენობის გაწმენდის მოსაგებად საკმარისი არ აღმოჩნდა. კლაუსტროფობიის გამო შორენა მიჩქარა და შედეგად გარდასახვაში პოზიციები დათმო. მეშვიდე ეპიზოდის შემდეგ გუნდებში ასეთი მდგომარეობაა: მუხები, რეკრუტები, ბოისა, ხენია, პოლადაშვილი. მგლები, რეკრუტები, იზორია, ოძელაშვილი, მანჯგალაძე. ზვიგენები, რეკრუტი ჯაჯუა და რეკრუტი კენჭიაშვილი. ქორები, რეკრუტები, გილიგაშვილი, ონიანი, კვარაცხელია. ფინალის მოახლოებასთან ერთად რეკრუტების ფიზიკური მომზადება სულ უფრო აქტუალური ხდება. ამას ხვდებიან როგორც მონაწილეები, ასევე მათი მეთაურებიც. კონკურენციის გაზრდის მიუხედავად გუნდების მეთაურებმა გადაწყვიტეს საკუთარი რეკრუტების მოტივაციის გასაძლიერებლად ისინი თემურ დადიანს ანდონ. კაპრალმა საკუთარი და კონკურენტი გუნდების რეკრუტები ბაზა 6-დან გაიყვანა და მიმდებარე დღის ზონაში ავარჯიშა. რაც უნდა შეეცადოთ ხო ჩემი კინის ნახები დაღალოთ. წავედით. გადაღალოთო. ომყევით მომგა. სამშობლოს ვიცავ! სამშობლოს ვიცავ! მომავალს ნათავს! მომავალს ნათავს! სამშობლოს ვიცავ! სამშობლოს ვიცავ! როდესაც თემო მიგიწვის წინ და შენ თქვა რომ დავიღალე უბრალოდ კიდევ ამ კიდევ 10 ამდენ გზას დავფარავდა თვითონ ჩვენთაგან, იმიტომ რომ თემო მართლა იმ ხელა მაგალითია როგორც სულიერი სიმტკიცის ისე ფიზიკური გამძლეობის, რომ უბრალოდ არ არსებობს რომ მის შემხედვარე ადამიანი დაეცეს და დაიღალოს. სტიმულია თემო თვითონ ჩვენთაგანისთვის და ძალა არის, ენერგია არის, ადამიანი რომელიც არის პოზიტივი თავიდან ბოლომდე და მადლობა ადამიანს ამ ყველაფრის. ორი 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 ერთი ორი ერთი ორი ერთი ორი სულასო გიყვარს საქართველო? ათი საქართველო! ათი საქართველო! ათი საქართველო! ათი საქართველო! ათი ჩვენ ვეთანმოვიგენდი რომ დარბოთ ის და შეიძლება რომ გაფრინდეს, შეიძლება დავიჯეროთ. ხან გზასაც გააჩნია რა, აღმართი დაღმართი ცოტა არეული ისეთი გზები და იმაზე დარბოთა ჩვენ ძლივს. თვითონ იჭერდა ტემპ, შეეძლო გამქრალიყო. 10 საერთო! 10 საერთო! 10 საერთო! ადან ხოე დროს. დავის.
კი შეიძლება დაიღალო, მაგრამ მორალურად იმდენად გაძლიერა, სამომდენო ის мотивация რო არ არსებობს. მეორე ფაქტორია მან რა, გულის ასვლამდე მიყვები ბოლომდე ადამიანს. რომ ახსნას არ ექვემდებარება. სალომე ჭაჭუა, 28 წლის, პროფესიონალი მოცეკვავე. ცეკვავს სულ, რაც თავი ახსოვს. ყველაფერი კი ქართული ცეკვით დაიწყო. მოგვიანებით სამეჯლისო და სპორტული ცეკვებით დაინტერესდა და დიდ წარმატებას სწორედ აქ მიაღწია. დღესდღეობით ვარ მოქმედი მოცეკვავე სამეჯლისო სპორტული ცეკვების. ამავდროულად ქორეოგრაფი ვარ, მაქვს საკუთარი სტუდია, სადაც ვზრდი პატარა მოცეკვავე ათლეტებს. რამდენი შეჯიბრი, სიგელი და გრან-პრი აქვს მოგებული ზუსტად არ ახსოვს, თუმცა გამარჯვების გემო პირველად ჯერ კიდევ ბავშვობაში იგემა. ბავშვობიდან, უბრალოდ უფრო გააზრებულ ასაკში რომ შევედი, ყოველთვის მიდოდა გამეარა სამხედრო წვრთნები და როდესაც დამირეკეს ტელეკომპანია იმედიდან და დააჟღერეს რომ არის აი ესეთი ერთგვარი პროექტი, არც დავფიქრდებულვარ, რა თქმა უნდა, მოვდივარ პირველ რიგში მე თქვენ, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს. ზოგადად ვთქვი, რომ ეს არის ჩემთვის ერთგვარი პირადი საკუთარი თავის გამოწვევა და როგორ გავუძლებ ამ ყველაფერს. პროფესიული წარმატების შემდეგ საყოველთაო აღიარება იმედის პროექტმა ცეკვავენ ვარსკვლავები მოუტანა. მე ვთქვი, რომ ფსიქოლოგიურადაც და ფიზიკური მზაობაც ძალიან კარგად მაქვს მომზადებული, იმიტომ რომ ზოგადად პროფესია მაქვს ესეთი, რომ ორივე ემსახურება. რაღაცა ფობიები მეც მაქვს, რომელიც ვთვლი, რომ შეიძლება იყოს ესეთი ერთგვარი რაღაც შეჯიბრი, სადაც შეიძლება შემიშალოს ხელი, თუმცაღა იმიტომ მივდივარ, რომ ეს ყველაფერი დავწვია იქ. ხევანდელი გუნდური შეჯიბრი ამ ხეობაში გამართება. მონაწილების მისია იქნება ერთმანეთზე გადაბმულება, რაც შეიძლება სწრაფად დაფარონ მანძილი და ფინიშის ხაზზე ყველაზე ძლიერის მუზარას დაიუფლო. თორნიკე, ალბათ დამეთანხმები, რომ აშკარა ამინდი უარესდება. ძალიან ცივა და ბუნებრივია ეს შეჯიბრს კიდევ უფრო რთულს გახდის, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ბრძოლა მთავარი პრიზისთვის, ანუ 30,000 ლარისთვის იქნება ღირსეული და შეუპოვარი. მინდა შეგახსენოთ, რომ მთავარ პრიზ დეველოპერული კომპანია მწვანე დიღომი აწესებს. მწვანე დიღომი იცხოვრე ჯანსაღ გარემოში. ასებო, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება მიდგარჩი. დღეს აქ რაგნაროკი გამართება. თქვენი ადამიანები ერთმანეთს უნდა შეებან და ყველაზე ძლიერის მოზარადის მოსაპოვებლად ღმერთებივით უნდა იბრძოლო. წარმატებებს გისურვებთ. გარდასახვის შესახებ მინიშნების მიღების შემდეგ მეთეურები ტრადიციულად გუნდების მომზადებას შეუდგნენ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით მიდგარჩი. გეცნობათ ეს ადგილი? სამიყოფები? მიდგარდი. არა. ვიცნობთ სკანდინავიურ მითოლოგიას. კი, კი, ნაყოფივარ. ვიკინგები მაქვს ნანახი. შვენიერია. დღეს გამართება რაგნაროკი. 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 გაგიგიათ რომელია ეს? რაგნაროკია. ძალიან კარგი. ეს არის არმაგედონი, როგორც სკანდინავიურის გაპრებიდან, როდესაც სურტური დაესხა თავს აზგარდს. მებრძოლები შეებმებიან ერთმანეთს მუზარადის მოსაპოვებლად. დღეში. ერთმანეთს თუ სამანეთს? სამანეთს. ერთმანეთს შეებათ. ერთმანეთს შეებათ. გლიცის მორჩით რა წვინს. დენდებოდ. ო, მუზარადი სადღაც ავარაუდოთ, ჩემი აზრით შეიძლება იყოს საბუნქრემოდ ხევში. ერთად ერთად გუნდები თუ აი წესებს უკვე იქ ადგილზე აგიხსნია, როგორ იქნება. დეტალები არ ვიცი ჯერჯერობით, თამაშის მსვლელობის დროს გაგაცნობენ, რა თქმა უნდა. მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ თუ ერთმანეთზე გადაბმულები იქნებით, იყოს სირკ. წარმოდგენა არ მაქვს, რა შეიძლება იყოს, მაგრამ ახან შენ თქვი, რომ შეიძლება სამი ხმალობი იყოს და არა, ეგ უეჭველი დამალული იქნება. მინიშნება რა არის? ერთმანეთს უნდა შეებათ. ეს ამ ნიშნება? დიახ. შეებნებიან, შეიძლება გავიგოთ პირდაპირაც, ანუ ბრძოლაში შევა და
შეგვიძლია გავიგოთ როგორც გუნდების შეერთება ან ადამიანების ერთმანეთზე გადაბმა ან შებმა. თუ თოკებია. ამ შემთხვევაში სამი როა უკეთესია. თოკს მოგცემენ თვითონ, თუ თოკის ჩავდივართ. ანუ ეს თოკიც არ უხსენებს, ანუ ჩვენ მე ვარაუდობ, რომ თოკი ჩავმა იქნება. აი ეს სამს, აი ესე გადაგობავენ ერთმანეთს. და წავიდა. აი ესე ისოთ რა. აი ეს გონია რომ არ იქ. ხო, შეიძლება. ან მუზარად უნდა ვიპოვოთ, სადღაც არის, ხო? და ერთმანეთზე გადაჯაჭულები უნდა ვიყოთ ამდროულად, ხო? შუაში უნდა იყოს. Вообще შუაში რომ დავიყენოთ ლიზა, ხო, მაგის წესები არ იქნება ნათქვამი ეგუეჭველი. შენ მოკიდე ფხელებში მე ვაფშე ამოვიღლიავე ფხელებში და ჩვენ მარტო ფხელებში, ხო, ხო, და ჩვენ ის ექცენტ რო არიცი და თავი ჩემი გეტოტი და გავიქცე. ბეგაშვილი გამოგვაკლდა და ვიცი რომ თქვენთვის საკმაოდ სამწუხარო ფაქტი იყო და ნაწილობრივ თქვენს ემოციურად სამწუხარო ფაქტი იყო და ნაწილობრივ თქვენს ემოციურ მდგომარეობაზე იმოქმედებს, მაგრამ მინდა რომ გქონდეთ მეტი შემართება იმისათვის რომ არ მოხდეს რომელიმე ჩვენგანი გაცხრილის კანდიდატი. მინდა ამაზე იფიქროთ, მოტივირდეთ და იბრძოლოთ გამარჯვებისთვის. ნუ დავამტკიცოთ რომ ჩვენ ჯგუფშიც ვართ. ბრძოლისნარიანები და ჯგუფშიცებულია მოგება. აჯახი მაგ ვიჯერო გამარჯვება. საინტერესებია. ცოტანი ვართ, მაგრამ საუკეთესო. მუხები! ჰეი! ვინ ვარ ჩვენ? ჰეი! არა არ გავინ ვარ ჩვენ? ჰეი! მოტივაცია! ჰეი! კარგია. მიდგარდელებო. თქვენ გაქვთ პატივი დღეს მონაწილეობა მიიღოთ რაგნაროკში. თქვენმა ასებმა უკვე მოგცათ ინსტრუქციები თუ როგორ მოიპოვოთ ყველაზე ძლიერი მუზარადი. კი ბატონო, თქვენ უნდა გადაებათ ერთმანეთს, გაუყვეთ ტყის ბილიკს და მოიპოვოთ უფლება რომ გააგრძელოთ ბრძოლა ყველაზე ძლიერი ტიტულისთვის. ბრძოლა დაუნდობელი იქნება და გისურვებთ წარმატებებს. აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ რაგნარ პილსნერის სიახლე, რაგნარ სტრონგი, ყველაზე ძლიერი ადამიანების არჩევანია. მიდგარდელებო. ძაცხართ ბრძოლისთვის. დია! ჩემს ნიშანზე. დაიწყეთ ბრძოლა. Давай! Ара, кави!
ძალიან კარგი თამაში იყო ალიერები ჩვენ ბუნების თავად გარკვეულ მსას მივყევით და გიხდებათ ეს ვიზუალი რაც და ფინიშის ხაზზე ერთად მოведით და ავიხლართ ეს მე ვფიქრობ ხო რახან გადაგვასტრეს ანუ აღარ შევაფერხეთ ხელი აღარ შეუშალეთ ჭიდაო აღარ დავიწყე და რა თქმა უნდა თან მათთვის გუნდური გამარჯვება პირველი იყო და მიბულოცა ასე რომ მიბულოცავთ მართლა ღირსეულს გამარჯვებას რა იყო თქვენი სტრატეგია რით აჯობებთ სხვებს ბოლომდე ვირბინეთ ერთად ტემპი იყო ერთი დაჭერილი მე იყო ერთმანეთთან კონტაქტი იყო აი საოცარი აი პირდაპირ კედლიდან ასე რომ მიდი გადავედი ცოტა კედლის მომენტში კედლზე ციცაბო დაყვირო ძავედი ავედი და იქ და ჩაუჭერ ნამდვილად გულური და აი გრაგები ვერ ქემოთ 10 იყო საოცარი აქ უკვე გამარჯვების ბოლოს რა უნდა გაგვაგონოთ პირველ ჩვენ ხოცა აა მე მეთაურია რა და ყველაფერი უნდა გავიწლება ხო პირველ ჩვენ გრაგები მოტივაცია მადლობა გაიხარეთ ფანტასტიკური შეხება გლებმა ცხრა სამყარო რაგნაროკის განიხსნეს და ყველაზე ძლიერი ტიტულის კენგზაზე პირველი გუნდი საღამშილობის მეთაურება როგორ ზანდებით? კარგად. შენერად. ღმერთებივით. ღმერთებივით. შენერი. მოკლე აღმოჩნდა, მაგრამ საინტერესო ბრძოლა. მე შტაბეშლების ქვეშ ვარ, იმიტომ რომ თქვენმა მებრძოლებმა შესანიშნავად გაართვეს თავი თითოეულ მამათგანმა, თუმცა ყავს გამარჯვებული თემო გილოცავ. მადლობა. პირველი გამარჯვება. და შეიძლება მგლებმა წეში ასე ვთქვათ ივარგეს. კი, ნამდვილად. და ასევე ივარგა მოტაცებულმა რეკრუტმა ასე ვთქვათ. კი. გამგელი ხო ბოლოს და ვისი გაზრდილია როა ივარგოს. გამგელი ბოლობორო და სწორად ულიდერა ასე ვთქვათ გუნდს და სწორი გზებით წაიყვანა. ძალიან კარგი. ვისაუბრეთ ხო უკვე გუნდებთან. სირთულეები განიხილეთ რა იყო. ძართული რელიეფი იყო როგორც ახსნეს. კიდევ ერთხელ აღნიშნავ რა ძალიან რთული იყო და აბსოლუტურად შოკირებული ვარ, იმიტომ რომ გამიკვირდა. მეგონა უფრო გაუჭირდებოდეს. მაგრამ არაუშავს, ნენა უფრო და უფრო გავურთულებთ ყველაფერს. ვინ მოვიდა ბოლო? ვინ იყო ბოლო? ვისი გუნდი იყო? ჩემი გუნდი იყო. ეს მესამე იყო. ჩემი გუნდი იყო ბოლო. და რა პრობლემა რა გქონდა? გზის არასწორად არჩევა.
ჩავიდნენ ხევში, ისე პირდაპირ. არ შეუშინდნენ დაბრკოლებებს, მაგრამ აღმოჩნდა რომ უფრო დიდ განსაცდელში აღმოჩნდნენ. შესაბამისად მოვიდნენ ბოლოები. არ გაჭიროებიათ სირბილი, უბრალოდ იყო გზის არასწორად არჩევა. სადაგეო შეარჩეს. კი. მინდა უთხრა რომ ძალიან მოეწონათ დავალება. ახთონებულები მოვიდნენ რომ მაგარია. ძალიან კარგი. დადგა დრო. მოგცეთ მინიშნება გასხრილის ეტაპისთვის. რაგნაროკში დამარცხებული მებრძოლები ჯოჯოხეთში ჩავლენ და სამ ქარისის გუშ შეებრძოლებიან. ეს იქნება სენტრის მიშნება. და მოამზადეთ თქვენი გუნდები გასხრილის ეტაპისთვის. წარმატებას გისურვებთ. გესალმებით. გესალმებით. გამარჯვებულებო. თემურ დადიანმა პირველი მოგებული გარდასახვის შემდეგ საკუთარ რეკრუტებთან გასაცხრელ კანდიდატებზე კონსულტაცია პირველად გაიარა. ამ კონსულტაციის შედეგს მოწინააღმდეგეები სულ მალე შეიტყობენ. შემდეგ რომ ძლიერ გამოდიშოთ. მე ძლიერ ვფიქრობდი ახლა. ბიჭები. ბიჭები რა ბიჭები ნუ ქალების ძლიერები არიან, ანდა ნაკლები არ არის, მაგრამ ბიჭები ხო რა თქმა უნდა, ჩემი აზრი ბიჭებია. ჯოგისამი. თქვენას ფიქრობთ? რა თქმა უნდა, ჩვენ ძლიერი მეტოქები გამოგვითიშეს თავიდანვე და ვფიქრობ, ნუ არასწორედაც მიმაჩნდა თავიდან, ახალ ძლიერი პროექტი ერქვა, რომ ძლიერებით არ დაგვეწყო. ზედიზედ ორჯერ მიახოლეს. მიახოლეს და შესაბამისად დაან დაგვასუსტეს ჩვენ. ამ სიტუაციაში თუ ვიღაცას რაღაცა ეწყინება და ადამიანობაში დაკარგავს იმ ურთი, აი რასაც ადამიანობა და მეგობრობა ქვია, მე ვთქვი უნდა დასაკარგია ეგეთი ადამიანი. რა აი ამის გამო რომ მე რო დამოსახლო ხოლმე მე არ დავკარგავ აი ადამიანებთან ურთიერთობას და იმ სიყვარულს რაც მაქვს. თულია, მაგრად გვიჭირს ახლა ყველას დასახელება ამ ადამიანების, ახლა ბიჭების და თან ყველა ჩვენი შინაურია და რაღაცა ისეთი სიყვარული დაიბადა უკვე აქ რომ რა იცი ძალიან მეუხერხულება, მაგრამ გამოდის რომ უნდა თქვა დამოსახელებას თქვენს უყოლა იყავით დასახელებული უკვე. რომელოდები დასახელებას უფრო თავისუფლად რომ ვიძლიერ ასახელები. მე დიდი ასოებს გიყურო. მე და რაღაც სულ ნერვულო ფიქრობ რა ეწინება, არ ეწინება, არ შეიძლება რა უნდა ეწინოს. ჩემი აზრით თუ კაცობა და ადამიანობა და ძმაკაცობა და ურთიერთობა არ უნდა ეწინოს არავის. დღეს ისე მიქროდა და ისე მიყავდა გუნდი წინ და მე აჯიმანიებიც ნახეთ და იქ წყალში საოცრება გააკეთა თავდაღმა კაცმა და ამდენი წამი გაძლოდა ამბები და ბოთო რა მე უძლიერესი. ისეთია რა. ათი ადამიანი ჩემ. ძლიერი კონკურენტია შენ ფიქრობ ესე. რა თქმა უნდა, ძლიერი, ძლიერია კი არა უარი რა. გილიგას ვიტყვი მე, მესამეს ვიტყვი შენ. ფიქრობ დათო კანჭიაშვილს, ძლიერი პიროვნება, ძლიერია. ну ასევე სამომეს ძალიან ძლიერია, მაგრამ ოთო და გილიგა. მეც იგივე ფიქრები მქონდა დაახლოებით, რაც თქვენ ფიქრობთ ახლა. ოთო, კენჭო, გილიგა უკვე იყო დასახელებული, ისეთი გამოსადოთ, ვინც უკვე ან თავისთავად არ გამოუჩენია არსად რომ კვარაცხელიას მაგის გამოსდაც შეიძლება ანუ ინახავს თავს უკვე ძალიან მაგრად ინახავს არსად თავს არის ჩენს და ეს ადამიანი ფინალში ისე გავარო თან ახევარ ფინალში ისე გავარო თავისთავად ვერ დაგვანახებს ვერაფერს კი მაგაშეთ გეთახმები ორივე ძლიერია ძალიან გილიგა თავის მხრივ არის ძლიერი ძალიან ძლიერია და კვარაცხელიას ძალიან ძლიერია ფსიქოლოგიური ამბავი მართლა ანუ ეს გილიგა გილიგა უფრო ჩანს ხოდა თავისი ცხოვებით ჩანს და სულ თავს გვახსენებს და სულ ანუ თავისი მეგობრული ურთიერთობით სიყვარული ადამიანი და ჩანს უფრო ყველგან აქტიურია, ან იქ ვაკეთებს რაღაცას ხან აქ ვარცის, ხან ვარცის და ეს ყარაცხელია უფრო ჩუმად არის მიყუჩული და თავს ინახავს, თავს ინახავს, თავს ინახავს და მე მგონი ღირს სტრატეგია ხა თქვენ თუ არიცით, ვინ იცის ბატონო მეტაურო. მე ფიქრობ ოთოს კენჭოს და აი ყარაცხელიას გამოსდა მინდა. კი ბატონო. კი ბატონო. როგორ გადაწყვიტა? როგორ? ჩვენ სამაში გეთანხმდა. თან შემდეგში ჩვენ უკვე გუნდში ძალიან დიდი პარტნიორობა გვექნება სამი კაცი ვარ ძლიერები და უკვე ორ კაც ძლიერს გავაგდით. ყველა ვარიანტში იქ ორ-ორი დარჩებია. ყარაცხელია. ყარაცხელია ფოლადაშვილი და კენჭიაშვილი. კენჭიაშვილი. რაგნაროკი არ შედგა. ჩვენმა მებრძოლებმა 9 სამყარო იხსნეს. ამიტომ რაგნარი ჩვენ თავის ჰიორგში გვეპატიჟება. სკიო. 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 აი ასე. და ახლა რომ მე მგონი განვიხილოთ დღევანდელი სახალისო თამაში მევიტყოდი, იმიტომ რომ საკმაოდ სახალისო ბედნიერად ბედნიერად გადალახეთ და იხსენით დღევანდელი დღე, როგორც თორნიკემ ახსენა დასაწყისში. ჩვენმა მებრძოლებმა საკმაოდ რთული რელიეფი გაიარეს დღეში. რთულ პირობებში, იმიტომ რომ ძალიან წვიმდა. და ერთმანეთს შებმულებმა. მე როგორც დავინახე,
ზოგი ცდილობდა თავის მებრძოლი მხარზე შეესვა და ისე გადაელახა ეს დაბრკოლებები და დამალული ყველაზე ძლიერის მუზარადი ეპოვნა. ეს მოახერხეს მგლებმა. სხვაოსთა უსარ უჯერებთ და ეს მოხდა პირველად მოხდა როცა მგლებმა გაიმარჯვეს და გუნდურ შეჯიბრში. გუნდურ შეჯიბრში, ხო. გილოცა. ვიგენი და შეერია მაგის დამსახურება. ბატონო? კი, კი. რა თქმა უნდა, დიახ. ჩვენ მაგ ამაგს არ დავივიწყებთ და საერთოდ სინთეზი იყო. ვისაუბრებთ აქ ალბათ ქეკნება მისაშო. ჩვენ რაღაც გავხსავზებ. მე რა მო? მე რა მო? ხო, ეს ნუ რაგნარეის ამბავია და ნუ რაგნარო. შეიძლება დასრულებისთანავე კითხეთ სტრატეგია და მახსოვს მე პასუხი, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიხსენოთ, ახლა უკვე ემოციებიც დამშვიდებულია, ასე ვთქვათ, რა სტრატეგიით წახვედით, რა გზა ერთჭეთ და როგორ მიხვედით მიზნამდე? მიზნამდე მე ვეთქვი, თუ შეიძლება, იმიტომ რომ აი გიორგი რაღაცნაირად მე და მანჯგო და ნინო ჩვენი სტრატეგია იყო ისეთი, რომ რაღაცა ჩვენ აქ რაღაც ვართ პროფესიებით მოსული ადამიანები, ყველა ჩვენი პროფესია გაგვაჩნია და მე ვიცი ასეთი ფილმი გახსოვ თქვენ, სერიალი იყო მგლების ხორუმი რა. კი ბატონო. კი ბატონო, და რადგან ჩვენ თოკები ჩაგვაბეს ერთმანეთში, სუხიშვილის წამყვანი სოლისტი, ჩემი მანჯგო, წინ ჩავაყენეთ, იმიტომ რომ ამ გლების ხორუმს გაყოლო და რითმი დაეჭირა, სიჩქარე დაეჭირა და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაზე ძალიან მაგარი რამე იყო ის ამბავი, რომ თითქოს კურში რაღაც ესეთი სასმენი აპარატი ჰქონდა და ერთმანეთთან კომუნიკაციას ამ სიჩქარეში ისე ვახტენდით, საით უნდა გადაგვეხვია როგორ რანაირად. მადლობა ბატონო მიხეილ, მე მინდა თქვენ გითხრათ, რომ მადლობა თემოსთან მოუგო. აი ძალიან კარგად ვიცი ჩვენ რა ძალა შევიძინეთ როგორ რანაირად, მაგრამ მასაც ძალა დახვდა აქ და ისეთი ადამიანები დაგვდა. მე გავიგულე საკალად ეს სინთეზი აუცილებლად და თავისუფლად განხორციელდა დღეს. კი, და აი მადლობა მანჯგო შენ. ესე აბლუარე. და ნინო მადლობა შენ. ესე აბლუარე გვერდიო და ვისაც აუარეთ არიან ტოლი, ოთო და ლიზა. როგორ მოახერხეთ? პირველები იყავით და აი ბოლოში გამარჯვებული. მე რომ გამარჯვებულები ვიყავით და მან დაუშვეს შეცდომა. არა, არ გონებია იგი, მეტყვი სტარტი ქონდა ძალიან ისეთი კარგი, პირდაპირ ცუდა მოუწყდი ადგილიდან და მახსოვს მარჯვენა მხარე არის. ხო, და ისე გაუყევი ამ ბილიკს, რომ ნუ მართლა იქნებ თუ ვიღაცები ჩაიჩეხნენ, რაღაცები დაიმართა და ამ ყველაფერს გძნობდი და უცოტ ერთ 15 წამში, ანუ არაფერი ხმა აღარ მესმოდა და ზუსტად გძნობდი იმას, რომ ძალიან მრავალი მეტრით უკან დარჩნენ სხვა გუნდები და ჩვენ ვაგრძელებდით ეს სრული ტემპი ცვლას და უცბად არსაიდან შრიალიბოგის მომგლებს შრიალიბოგის ფუტლებს აი ეს რაღაცა მუხის ფუტლები შრიალიბოგის და ხო, მაგრამ აბა სტრატეგიის ამბავში ჩვენ ჩემი ამჟამინდელი გადმოსახედიდან შეესდომა დავუშვით, რომ როგორც კი უპირატესობა მოვიპოვეთ და წინ ვიყავით, ფიქრობ უნდა გადანაწილება მომხდარიყო და გავშლილიყავით უკვე სიგანეზე, რომ ანუ გზა გადაგვეკეტა, რომ არავის შესაძლებლობა არ ქონოდა და რაც მაჯგონ გააკეთა მე ჩემ მამა. ეს რომ გაგვეკეთებინა ჩვენ მოვიგებდით, ჩვენ უბრალოდ ისევ ერთ ხაზად დავრბოდით. და რამდენიმე მეტრი ხო შეიძლება მეტა გვერდიდან ავა რა და მინდა ერთი რამე აღვიშო ფინიშის პაისავე სანამ იყვი ფინიშის ხასთან რომ მივედით ანუ ისე მოხდა რომ ანუ ჩვენ წინ ხო იყვნენ და ანუ თითქოს არასტორი გეზი აიღეს და მე თითქოს დავწნარდი და აი პირდაპირ მივიდოთ და ცოტა წავბორძიკდით ჩვენ და როდესაც ანუ იმ შესასვლელთან ესე პირობითა შესასვლელ რა თქმა უნდა იმიტომ მორი იყო და დამეტაკეთ ერთმანეთს და ჯანო შეუხედე თედას მიცავრეს არ შეიძლება მე დაგერე ჯანოს ხელი წამოვლე უცო და მაგრამ ყველაზე არა და დავაგზავნე რა გააპროტესტე რა არ შეიძლებოდა რა არ შეიძლებოდა თქვა ნამათმა აი ახლა უნდა მეფეზე დამგარი მეკონდოსა და არ გეუბნები და რა როგორ იყო ჩვენ აი ესე წონას რო ანუ მივდიოდით ერთად სხვათა შორის მინდა ვთქვა რომ ჩვენ ისიც გავითვალისინეთ ყველაზე წინ გავარდნილ გუნდს რომელიც ის თავისთავად გზის გამკაფავი გამოდიოდა გლები ხნოსვით ახლა გელს ისთვისება რომელიც კილომეტრში გრძნობს და მიყვეს უნდა იმ კვალს აი ამ კვალს მივყევით მე ამ კვალში გამოვიყენით ჩვენი შესაძლებლობა მე გაიშალა მანჯგომ გაშალა სუხიშვილების ხორუმის გლების ხორუმი გაიშალა ნინო შუაში მეაკედან და როდესაც მივდიოდი ესე ნუ ხედავ აქეთ რაღაცა ერთნაირად მოუდივართ უცებ მოხდა ის ამბავი რომ აქედან გამოვედით ეს გადავლახეთ
და უცებ არასოდეს არ დამავიწყდება ეს არის სასიამოვნო ჩემთვის ოთო ფოლადაშვილი ასე ასე არ მოცულავეთ ხელი გამიშვი რომ გამიშვარდია ოთო ხელით გამიშვა და იქ მისვა იყო მართლა მერწმუნეც ეს იყო ინსტინქტი რა თქმა უნდა ხო რა თქმა უნდა ეხლა რომ უცბად რეპრობლემაა თუ ყველაზე დაძაბული სიტუაცია იქნებოდა მაგ შემთხვევაში თუ რაღაცა წავიცოდით ყველანა წინა ხაზზე ვიქნებოდით ჩვენ ეს ყველაფერი როდის მოახერხეთ აი ეგ პროცესში როცა პროცესში საუბრობდით და თან ერთმანეთთან ჯერ მაგოდა რაღაც სტრატეგია დავსახეთ და ბატონმა მეთაურმა ყველაზე მთავარი რა იყო შესვალა ჩაგვაყენა ანუ ვიდექი წინ შემდეგ იმ დაწყებამდე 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 ნინოშუაში ჩააყენეთ ნინოშუაში ჩააყენეთ ეს ნინოშუაში ჩაყენება იყო უკვე ძალა ისეთი რომელიც ერთობლივად დადიოდა და აღარ მჭირდებოდა აი ზუსტად ის რითმი იყო დაჭერი რაც არის ერთ მარცხენა მარცხენა 1 2 3 ზუსტად ეს რითმი იყო დაჭერი მანჯგო დამეთანხმება რომ აი სამივე უკვე აი თვალებში ერთმანეთს რო შევხედეთ ეს განცდები ჩვენ ამოდენიმეჯერ დაგვეუფლათ და ეს ზუსტად ის მომენტია უფრო მეტი განოცდია ადამიანებს რა თქმა უნდა ხედრებს მეომრებს ბრძოლაში მაგრამ რაღაცნაირად არ არის შორს ის განცდა ახლოს იმიტომ რომ ღვიძლი გული პულსაცია სუნთქვა ხმებს გამოუცემ ალბათ ის იქ ყველაფერი დაფიქსირდება ისეთი აი ჯო მე მინდა მომზადებლებიც იყავით მე მინდა გითხრათ რომ ეს ყველაფერი რაღაც პროცესები რო გრძელდებოდეს უფრო 10-5 წუთით მეტი ან რაღაცა ფიზიკურად რაღაცები უფრო და აი ხალხი ვერ შეძლებდა ნუ რაღაცები მოხდებოდა ისთვის როგორ ამინდის ისეთი შეხვდა რომ დამატებითი დაბრკოლება აღმოჩნდა აი ეს ეს ხეობის წელს საუბრობდი ჩვენს ეს ხეობის მხარე არასწორი რაღაც მანევრი და აი ძალიან ცუდად დაამთავრებს ის ზუსტად ეს მომენტები აქვს მებრძოლებს როცა იბძვიან ეს რელიეფი არის ასე რომ ვთქვათ ყოველდღიურობა არ არის თქონდა მაგრამ არ არის ალბათ ასეთი მებრძოლი თავის ძალებში რომელსაც სწავლებაში მაინც არ მიუღია მონაწილეობა და ესეთი რელიეფი არ გამოუცია თავის თავზე თუმცა ეს არ გრძელდება რა თქმა უნდა 15-20 წუთი ეს არის მოკლე გადარბენები და ზუსტად ეს ჩაფხუტი რაც იყო მუზარადი იმ ადგილზე შეიძლება იყოს ეს B პუნქტი სადაც უნდა გადავიდეს ქვედანაყოფი. ამ შემთხვევაში თქვენ შეიძლება იყოს ჯგუფის დონეზე იყავით და როგორ ახსენენ ჯანო ანუ აღარ შეგეძლოთ და მეტი რო ყოფილიყო ალბათ ვეღარ შეძლებდით. ვეღარ შეძლებდით და მეტი რო ყოფილიყო იქ იქნებოდა. აი ნინო გააფრთხვი არ შეძლებდი. ხო ვის როგორ ახალ ვის როგორ ჩვენი ხარ და მაგდა. ხო რა თქმა უნდა ეს მომენტი არ მგონი ერთმანეთს რომ მოუწოდოთ და უფრო მეტი ჯანმრთელი ცხოვრება. რა თქმა უნდა მეტი ჯანმრთელი. მაგრამ ეს მუზარადი ამ ჭინჭრებში რატომ იყო იქ? მე დავწები რატო იყო? თემო ჭინჭრები რა დავწექით სიხარულისგან და დასოსხული ვარ ერთად სიამონგან დავწექი არ ვიცი მაგრამ ბოისა მაგრამ მე მცემეს ჩვენ ვეშინო მე დღეს ვიცინო და ბატონო თანყვან. ვინ მირხა თქვას თვითონ. მაგარი მომენტი იყო ჯანოს და ჩავერთვები უკაცრავად ჯანოს მოკიდა ხელი და ანუ ესეთი მომენტი რომ ტოლიზე ხო და მე ნუ წინ წამოვიწიე ხა ხო ეს მიდიოდა და გაუშვა ხელი და მე მომკიდა ხელი და აღარ შემოხედა მე ეს შევხედე ანუ და ძალიან მიხდა რომ გავაშვები სიმად გაგიშვა ხო და ხელი ძალი ხელი ძალი და არ და იმას ხელი მაგათ მომკიდა და ხელი მიიღე და გამიშვა ეს ვინაც ვინ ეს ამ ოთო რა დროში მოხდა ეს არა ეს ნინო არუნდო და წარმოდიგე ნინო ხება უკვე არა ეს ოთო დაძებდა ხალხო გაჩერდა და არუნდო და რა უსწრებდით რა და ესეთი გიყურებდა გაკურებდა ხო და ნინო რა შევჭა ხელში და კაი გააგზელებდა ჯანდაბას და ეს დაუთმე რა მე აიგა მე მგონი თემოს კიდევ ერთხელ უნდა მიბულოცოთ მისი გუნდის პირველი გუნდური წარმატება სერზე მიდის სამგერი რომ მოდეს ფენზე ნატყამ. როგორი შეგრძნება არის აბა? რამდენი მარცხების შემდეგ ნამდვილად კარგი შეგრძნება. პირველ რიგში მინდა აღნიშნო ის რომ გლება ამ რთული რელიეფის და რთული ამინდის ქვეშ კუდი მოიქნიეს ზუსტად იმ დროს, როდესაც საჭირო იყო აი ფინიშზე, როცა წეხან ახსენეს. თუმცა ყველა 4-ი გუნდა კარგად იბრძოლა, კარგად გაართვა თავი. ბრძოლის გულს ასე რომ ვთქვათ, მაგრამ გლების ოპერატესობა ნამდვილად ის იყო, რომ ამ რთული რელიეფის და რთული ამინდის ქვეშ გამოიყენეს ის ძალა, რაც ბუნებრივად აქვს მათ მინიჭებული. ბუნებრივი ძალა.
და დაძლიეს მოწინააღმდეგეს და მოიპოვეს გამარჯვება. ეს ჩემთვისაც ორმაგად ამაღელვებელია ჩვენი მოტაცებული რეკრუტი, რომელიც პირადად ჩემი არჩევანი იყო და გამიმართლა არჩევანში კიდევ ერთხელ. ყოველდღიურად ამარცხებს იმედი. მარტო გამარცხება არ იყო, შენ დაამარცხებდი ჩემი ოპონენტი, საკმაოდ რთულ. მაგრამ ხო შემეძლო სხვა რომ ამერჩი, ანუ დამაგდები და ხან პირველად არ გეწყინოს. არა, მეწინა უკვე პრობლემა არ არის. და ნამდვილად გამარტლა რეკუტ მანჯგალაძემ იმედები და გააზრიერა გლების გუნდი და ანუ ის ლიპინა მხარე ბოლომდე მოიცვალა ეს. კი, უკვე მოიცვალა. შენად აბეცუში. ამოვი, ამოვი. კარგია, ჩვენიერე კიდევ ერთხელ გილოცავთ, ვიზიარებ თქვენს დამარცხებას, ასე რომ თქვა. კი, ოლმიო. მაგრამ ყველაფერი. ეგ იყო. როული იყო შესაძლებლად. დევანდელ საღამოს გავაბარჯოს თქვენს შეჯიბს. იუს კიდო. მაგრამ საქმე საქმეა და ვერ გავექცევით ამას. დღეს აქ თემო დაასახელებს იმ ადამიანებს, რომლებიც შემდეგ უკვე გაცხრილვაში მიიღებენ მონაწილეობას და გაცხრილის შემდეგ ორი ადამიანი დატოვებს პროექტს. ეს ერთგზამას პირველია შემთთვის შეგამოდობაში ასე ვთქვა. თულია. თული ყოფილა ნამდვილად. მერჩიმნა მე ყოფილიყავი მოლოდინში. ვინც არ უნდა იყო მან კარებთან ვიზახდი ხო? კი, კი. შემოდი. უფრო თული მომენტი ყოფილა ნამდვილად. მაგრამ ეს არის ბაზა X-ი. ყველამიც ის რომ აქ შემოსვლის დღიდან პიროვნული და ერთმანეთში პირადი ურთიერთობები არ არსებობს. მოგებული არის ერთი ადამიანი და ყველა იბრძვის გამარჯვებისთვის. ნამდვილად. მაგრამ სანამ თქვენ ბაზა X-ზე დღეს არა ვართ, დღეს იორკში ვართ. დღეს იორკში ვართ. ამიტომაც მივირთმევთ ლუც რაგნარს. რაგნარს. ბოდიში. კი ბატონო, დღეს იორკში ვართ, ასე იგი. და ბაზაზე არ ვსვამ. იორკში ყოფილი ვართ, ხომ ბაზაზე არ ვსვამ. და მაგარი ბუნება. გამარჯვებული ხდება ერთი ადამიანი, რა თქმა უნდა. ამიტომ ჩვენ მივიღეთ ესეთი გადაწყვეტილება, რომ დავასახელოთ ეს ძლიერი პიროვნებები, რომლებიც მიგვაჩნია ძლიერ კონკურენტანტ, ასე ვთქვა. დავიწყოთ. მუხრების ჯგუფიდან იქნება რეკრუტი. ხოლოდაშვილი. ზიგნელების გუნდიდან იქნება რეკუტი კენჭიაშვილი და ხორების გუნდიდან იქნება რეკუტი კვარაცხელია. ასეულ სამოდელს გისურვებთ. და ფსიქოლოგიური ზაობაფალიდელი დღესთვის მეგობრებო. არ შეგარგეს. აუცილებლად გაიფალისწინე. მე? შინაგანად რომ მოემზადე. მაშინ აიგე და გაგიმოჩეს. გაგიმოჩეს, აბა როგორ არის? ჰა? სკიო. სკიო. ყველა ერთად და ბარემ დავასრულოთ. სკიო. სკიო. დღეს ეს ამბავი იყო. იღბალიც იყო, მონდომებაც იყო, შესაძლებლობაც იყო, მაგრამ ეს ვიცით რომ დღეს იყო. ხვალ კიდევ გველის ძალიან დიდი და რთული გამოწვევები და ამისთვის მოემზადებით ჩვენ. პირველ რიგში და ზუსტად ვიცი ეს არის რომ მე ჩემი შესაძლებლობების მაქსიმუმს გავაკეთებ ხვალ. და როგორ დამთავრდება ამას მე ყოველ ერთად ხვალ ნახავთ. ამ გლიშიში თფარავის გაუწყვეტია საერთოდ არ ნერვიულობ. ველოდები ხვალინდელ დღეს მოუთმენლოთ. მან ისეთი რამ ჩაიძინა პირველ როდესაც დასახელდა აუტსაიდერად. ერთი წამით არ მეპარება კენჭოში ეჭვი. გაწმნებული ვარო თავს ძალიან კარგად გაარჩევს. მოლოდინზე რა გითხრათ? ახლა მოლოდინი ყველას აქვს ნებისმიერ აუტსაიდერს და ამავ დროს ძალიან კარგი ბიჭები და ძალიან ძლიერი ბიჭები არიან და მე მინდა მათ მოგება უსურო პირველ რიგში და რაც შეეხება რამე მაგ დასახული ან დაგეგმილი არ არის ესე ჩემი აზრით და არც იქნება სწორი რომ წინასწარ რაღაც დაგვეკმო ალბათ იქ გამოჩდება ყველაფერი და ვეცდები რომ ჩემი გუნდი არ დავშალო მოკლედ. ანუ სტრატეგიულად დაწყობებულები თუ ვართ იმაში რომ რომელიმე სხვა დაიმაგებს რომელიმე ჩვენგანში თუ ვართ ისე დაწყობებული რომ გაიმარჯვებს ანუ აქ არის ახლა ვაბანკზე უნდა წავიდეთ. კი ვიცი. თუ მაგალითად შეოცვლით, მაგ შემთხვევაში დავკარგავ ჩვენ თვითონ ვაბანკზე მივიდივართ, იმიტომ რომ ის არის ხო არის. კი, ნამდვილად არის. ხო და აქ
ყველას აზრი არის გასათვალისწინებელი, მაგრამ ისიც არის, რომ დაუშვათ ეს ვეტო, რომ გვაქვს, ეს რა დროს უნდა გამოვიყენოთ, ეგეც საინტერესო. ანუ მე თუ ექნება აზრი ვეტოს გამოყენებას, რა. ესეც არის. ანუ რეალურად სუბიექტურად არ უდგებია ამბავს, ობიექტურად უდგებია. მე მზად ვაჭარბი ძმა. რაგნარის ჰიორკში მიღებული ინფორმაციის შემდეგ ქორებმა ვეტოს გამოყენებაზე გუნდური თათფირი გადაწყვიტეს. ნამდვილად იქნება დანაკლისი, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ლევანი საკმაოდ კრეატიულია და აქვს კრიტიკული აზროვნების უნარი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანია სტრატეგიის ჩამოსაყალიბებლად. აქვს იმის უნარი, რომ გუნდში იყოს ერთ-ერთი გამორჩეული წევრი, შემართება მისცეს გუნდს და ეს საკმარისია იმისთვის, რომ ლევანის დანაკარგი ვიგრძნოთ თითოეულმა ჩვენგანმა. კონსულტაციის შემდეგ ქორებმა გადაწყვიტეს ვეტოს უფლება არ გამოიყენონ. დაცხრილვაზე ლევან კვარაცხელი აწავა. გულისირმაში მაქ ის განცდა, რომ ეს აუტსაიდერების ბრძოლა რაც არის, ეს პირველში გამოცა. იმიტომ რომ პირველად მომიწია, მაგრამ ამ გადაწყვეტილების მიღების დროს იმაზეც ფიქრობდი, რომ ამან რაღაცნაირად გუნდი არ დააზიანოს. იქიდან გამომდინარე, რომ გუნდში სამი წევრი ვართ, ერთი გოგო არის, ერთი ანუ ორი ბიჭი ვიყავით და ანუ ერთი გოგოს და ერთი ბიჭის დარჩენამ ცოტა არ დააზიანოს გუნდი. ამაზე ფიქრობდი, მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილება მივიღე იქიდან გამომდინარე, რომ ეს რომელიმე კონკრეტულ ადამიანზე არ აისახოს და ნუ ამ ტვისტის ტარება ასე ვთქვათ არ მინდა რა. გაიღვიძეთ თქვენ ამისთვის ზუსტად 5 წუთი გაქვთ. გაიღვიძე კენჯო, გაიღვიძე. გამოხდები მალე ჩაიჭი და გამოდიგა. სამი წუთი გაქვს, სამი წუთი. გაიღვიძე ლევან! გაცხრილვაზე გადიხარ. ექვსი. შვიდი. ვა! დღეს ვინაიდან არადგანაც ჩვენი ბატონი ზვიგენი მიდის გაცხრილის ტურზე, ყველა მოვითხოვოთ. ყველა ერთად მეც და თქვენც. ოთომზად ხარ დღევანდელი შერკინებისთვის. რა თქმა ჰალჰიმში ქარისტის ქვილებთან ბრძოლის წინ მეთაურებმა რეკრუტების მოსამზადებლად დრო მოითხოვეს. ჯოჯოხეთური შერკინება მალე დაიწყება. ესე იგი, მეგონა დღეს მზიანი ამინდი გვექნებოდა და მაინც გაწვიმდა. გადაიღებს. აჰა. ნახოთ. როგორ ხარ? კარგად. რა მიშავს? როგორია შენი შინაგანი განწყობა დღეს? ჩემი შინაგანი განწყობა დღეს არ არის ბლათ ესეთი მოტივირებული, მაგრამ არ ვიცი, ალბათ ამინდი მოქმედებს უფრო. მოდი დავიწყოთ პირველი დღიდან, შენი მოსვლის. როგორია პროექტი შენთვის? რას ნიშნავს იყო იმ გუნდის წევრი, რომლებიც იბრძვიან ყველაზე ძლიერი ტიტულისთვის? რა თქმა უნდა, ჩემთვის დიდი პატივია იმ გუნდთან ერთად ბრძოლა, რომელიც იბრძვის აი ამისთვის, რაც რისთვისაც აქ ჩამოვეგით. პირველი დღე ცოტა ქაოსური იყო, ძალიან ბევრ რამეში ვერ გავერკვია და შესაბამისად რეაგირებაც ვერ მოახდინე ვერაფერზე. თამაშიც კი იმჩნევა, ყველა დავრბოდი წინ დაუკანა. გიგავლია, დამიხმარე. მოხსენი! გოგოები დამდაგა. იგა, გერბუჯარების სიცხლი დამდაგა. გერბუჯარების. მეორე მესამე დღეს უკვე ნელ-ნელა ალღო აუღე და აი მინდა გაიხსენო კონკრეტულად ის პირველი თამაში, მახსოვს შენი ემოციები გუნდური თამაშის შემდეგ? მოიხსენი გერბი და დავდე და სანამ არ დავდებდი სასურველი შედეგს, მანამდე არ გავიკეთებდი. სასურველი შედეგი რომელი იყო შენი გადმოსახედიდან? ხის მორები რო გადაგქონდა მოკლედ ეგ თამაში აი მაგ დროს, როდესაც გავიმარჯვეთ.
კარგი ტაქტიკა შევიმუშავეთ, ასე ვთქვა და მაგ ტაქტიკამ გაამართლა და ვიცის გავიმარჯვეთ, მოვიდა მეთაური და გამაკრა ისე ვიცი. ხშირად ვამბობთ, რომ ეს არის პროექტი, სადაც თვითონ მონაწილეებით საკუთარ თავში რაღაც ახალთვისებებს პოულობენ და შენ შემთხვევაში როგორ არის? შეიცვალა რამე? კი, ძალიან ბევრი რამ შეიცვალა. გავიცანი ძალიან ბევრი ადამიანი. ძალიან დიდი სიყვარული მივიღე, გვერდში დგომა მივიღე, დადებითი ენერგიები ძალიან ბევრი. ბევრი რამ ვიყენე. აი, ახალთვისებები აღმოაჩინე საკუთარ. მაგალითად არ მეყვარს წყალი. და ციუწყალზე ხო საერთოდ ზედმეტი ალაპარაკი. კი, იმიტომ რომ არის მომენტი, როდესაც თუნდაც ზღვაზე ჩავდივარ, ვამოდი, უკვე რაღაც მომაფარეთ. მაგრამ აქ არ ვიცი რამე. აი, რა დავაიბოლე შენში, მაშინ კონკრეტულად იმ ეპიზოდზე ვისაუბრეთ. ნებისყოფა. ნებისყოფა არის ყველაზე მთავარი ადამიანში და ალბათ ის, ყოველ ძალიან პატარა დოზით. სრულად რომ მივიღო ეს ნებისყოფა, რომ შეიძლება მთები გადავდგა. აი 4 5 კარგია მაგარი 6 ჩემს ნიშანზე ხტებით და ორჯერ ყვითავ წყალში. იმდენად კაფეო იყო და ემოციებით დატვირთული ის კონკრეტული შეჯიბრი, სადაც შენ გამოიმარჯვე ნინოსთან და ლენასთან, ასე ვთქვათ, შერკინებაში. ჩემთვისაც იყო ძალიან დრამატული. მე მაგალითად ვერ წარმომედგინა თუ ამდენი შეგეძლო, აი პირდაპირ შევძლები. აი გაოგნებული გიყურებდი, თან მტიროდი, თან არ ვიცოდი რა გამეკეთებინა. აი სადიპოვე ის ძალა. ერთი რამ ვიცი ძალიან კარგად, ის ფიქრი მქონდა თავში, რომ მე ვჭირდებოდი ჩემს გუნდს და ჩემს მეთაურს. მე რო წამეგო, ასე ვთქვათ, ჩემ გუნდს ალბათ ბევრი თუ არა ცოტა მაინც დააკლდებოდა და გაუჭირდებოდა შემდეგ ეტაპზე გადასვლა. ამის შემდგომ, როდესაც ამაზე ფიქრობდი, ნელ-ნელა გაქრა ეს ტკივილი, ეს დააღლა ყველაფერი და თითქოს რობოტივი თუ აგეთებდი ამ ყველაფერს. არც ერთ მომენტში არ გიფიქრე ადანებება, ხო? არა, უბრალოდ ერთ მომენტში ვიფიქრე ციციბურაზე. რატომ? შეოდა. ჩაყვითე! ჩახტა, ჩახტა, როზე ჩახტა. გაიგივა, გავიდა დროზე. ერთი! ამოვიზა! ორი! ამოვიდა მინო! ამოვიდა! თქვენ გამოეჩეთ ამას. დაფლი! არაფერი არ მოთხრი ხოცა. უბრალოდ გავჩვენეთ. როდესაც დავამთავრე თამაში, ვიფიქრე და ახლობთ საათი, საათი და 20 წუთი გავიდა ამის შემდგომ. თუმცა 3 საათი ნახევარი გასულა. კი, წარმოუდგენელი სანახაობა იყო მართლა ერთ-ერთი გამორჩეული, რაც აქამდე ყოფილა. ყველაზე რთული რა იყო შენთვის დღევანდელ დღემდე? თუ შეგიძლია რომ გაგესმის. ყველაზე რთული? ვფიქრობ, არაფერი არ ყოფილა ყველაზე რთული. ალბათ ყველაზე რთული შემდგომში მელოდება. მე ესე ვფიქრობ ყოველ შემთხვევაში. შეიძლება სულაც არ იყოს ჩემთვის რთული, რასაც მე ვთვლი რთულად, მაგრამ რისკი შეიძლება. საკუთარი თავის ყველაზე მეტად. არ ვიცი რა დროს, რა მომენტში რა გაიღვიძებს ჩემში, ვერ ხვდები. ზოგადად შენი მიზანი რა იყო, როდესაც ამ პროექტზე დათანხმდი? გამარჯობა არა. არა? არა. რატომ? საკუთარ თავში თვისებების აღმოჩენა, რაც აღმოვაჩინე და რასაც ალბათ სამომავლოდ აღმოვაჩინე. დღესაც ასე ფიქრობ? ბუნებრივია პროექტში დავრჩი, რა თქმა უნდა. დღესაც ამ განწყობით ხარ, რომ გამარჯობა არა? ჯერჯერობით კი. დავით კენჭიაშვილი, მომღერალი, ფოლკლორისტი, YouTube ჩარტების ლიდერი, მილიონიანი ნახვებით და ფანების არმიით. დავით კენჭიაშვილი, 33 წლის მომღერალი. გარდა მაგისა, მყავს ბავშვების სტუდია თაობა, რომელთანაც აქტიურად მუშაობ. სიმღერა ბაბუამ შეაყვარა, ფოლკლორისტ კი ანზორ ერქომაიშვილის გავლენით დაინტერესდა. დღეს მისი პოპულარობა პიკშია. ყველა ძლიერში, იმიტომ გადავწყვიტე მონაწილეობა, ალბათ მიზეზი ის იყო, რომ საკუთარ თავში მეპოვა ძალიან ბევრი თვისება, რომელიც აქამდე არ აღმოჩენია. ძალიან ბევრ გამძლეობას უსურვებდი ჩემ თავს წასვლის წინ. იმიტომ რომ ვიცი ძალიან ბევრი და რთული დაბრკოლება შეხვდება.
მოგესალმებით რეკრუტებო. დღეს თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღეა. თქვენ წინაშია დაბრკოლების ზოლი. ეს არის პირველი ეტაპი. აქ გამარჯვებული ისარგებლებს დროის უპირატესობით. იყავით მაქსიმალურად ფრთხილად და დაელოდეთ ნიშანს. რეკრუტებო, მე მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენი ჯანმრთელობა და სიცოცხლე დაზღვეულია ბენეფიცის მიერ. დაზღვევა საზღვრების გარეშე. ალბათ თქვენიცით, წარმატება სამივეს. თუ მზადხართ, დაიკავეთ ადგილები. ყურადღებით ჩემ ნიშანზე. და ჩემი ნიშანი იქნება გასროლა. მოემზადეთ. ბოლა დაიწყე. აი, ხოჩა, დაიწყე, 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 მიდი. ოუბატე დავი. ოუბატე, შეყავი, ფეხი შეყავი. მიდი დავი. მიდი მაგარი ხარ დავი. კარგია დავი. ცოტა, ცოტა. კარგია დავი. აი, აგარი ხარ. აგა. ნელა ჩამოდი. ხო. ნელა. შეგიძლია მანდა გაჩერდეთ და უკაცახვიდეთ ძანებზე. ლევან, მიდი. აი, ნელა, ფილად. მიდი ყარა. აჭა. ეხი გაუყარე რამეში, მაინც არ ჩამოვარდი. ნელა, აი, ხოჩი. Всё. ნელა, ფეხი. აჭა. გაგესვარათ ესეთი. ბრავო. ნო. პირველი ეტაპი დასრულებულია. მემზადებით მეორე ეტაპისთვის. გაცხრილის პირველი ეტაპი დავით გენჭიაშვილის გამარჯვებით დასრულდა. მეორე ადგილზე ოთო პოლადაშვილი გავიდა. უკანასკნელმა კი დაბრკოლებების ბილიკი ლევან კვარაცხელიამ დაძლია. შედეგად ჰელჰეიმში ქარისტის კვლების წინააღმდეგ ბრძოლაში პირველი რეკრუტი კვარაცხელია. შემდეგ რეკრუტი ფოლადაშვილი, ბოლოს კი რეკრუტი გენჭიაშვილი ჩაერთვება. ბრძოლის წესები მარტივია. თითო მოთამაშეს სამი სხვადასხვა ზომის წისქვილი აქვს. მათ უნდა იმოძრაონ წისქვილებს შორის და უზრუნველყონ მათი ტრიალი. წაგებულია ის, ვისი თუნდაც ერთი წისქვილი გაჩერდება. ბატონო რეკრუტებო, ეს არის თქვენი ჯოჯოხეთი. თქვენ აქ დღეს კარისტის კულებს შეებრძოლებ. დათხართ ამისთვის. დია. მანეკა, თუ მიხვდები სად მოქვს იარაღი? არ ვიცი რომელიმე ჯიბეში. აი მარტივად. ესე იგი 15:60 ტაქტიკურთან ერთად პრაქტიკულიც ყოფილა და მადლობა რომ თბილისში არსებობს ბატლ გრაუნდის მაღაზია, ხო? კი. სადაც თქვენ შევიმოსეთ. მოემზადოთ. ჩემს ნიშანზე ყურადღებით დაიწერ ბრძოლა. აუ არა, მეორე მხრიდან მიუბეცი. მოდი დაიწყე.
კოჩო. იჩი. აი. მიდი. აი, კოჩო. ყურადღები. მაგრამ აი ხე. მიდი, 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 მოკიდე, დროს რო კარგავ. დაიწე. არ გაჩერდე ისე. მიდი, მიდი. მეთაურები, უნდა დამეხმაროთ ამ. გააკონტროლეთ თქვენი მებრძოლები. კოჩა, აი ესე, კოჩა. იარე, იარე, ეგრე. მიდი, აი ესე, შეიძლება მაგარი მეხა. მაგრად, მაგრად ჩამოკარი მაგას, ჩერდება. ეგრე, მოდი, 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 სწრაფად. კარგად დაატრიალე. აი, კოჩა. მიდი, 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 სწრაფად. მეთაურებს ეხება 10 წუთში, თუ მანამდე რა თქმა უნდა გაძლო თქვენმა მებრძოლმა, შეწყვიტეთ დახმარება. გაქვთ 10 წუთი დასახმარება. შემდეგ გამოეყოფით და ხართ ჩუმად. 10 წუთს მალე წავალ და იცოდე ყურადღება ქონეს. ერთი მაგარი დაწიალების ყრიალებს ძალიან დიდხანს. და დიდი არ გამოგჩეს ხოლმე. ნელია ის. რომელი დიდი? აი ეგ არის ნელი. ეს. კი. მანდაც მასე, აქაც ეგრე. ეგრე. მიდი. ხელში ძალა დაძგე. ხო. მერე თუ გინდა კუდი მოიხსენი თუ დაგხსენ. დავი, რამე ხო არ გაწუხებ გუნდზე იქნება. ხო, ხო. აა, იღლებია. აი ესე. ოჩა. თუ დაიღალე შეგიძლია შეისერო. ემივალია შეგახსენ. ხომ არ დაიღალეთ? არა. ოთო. არა, რა თქმა უნდა, მალე. ლევან, როგორ ხარ? გააჩერა, ბიჭო, გააჩერა, ისაა ბოლოში. ამდე დამ... იქროდა. მაგრამ ისაა ხადავ. ძალიან ახლოსაა. просто так динарес გავდივარ ხოლმე. ო, აი გაჩერდა კი ნახავ და. დინაყა. ყიანად. ყურადღება. გამართო. არა, არა, მე არ გამაბრალო მერე, გამანელე თან. ერთი წამინდა სახში წახვიდე. არა, ჩვენიერო. ლევან. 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 გაჩერდა მამა. და გააკეთე ბიჭო. გამოეთიშა ერთი მოთამაშე. მეთაურო, გააცილე შენი მებრძოლი. ყარა მიყარხარ. მეგონა რომ ძალიან დიდხანს იბრძოლებდი. კი, რა იყო. არიყო რთული თითქოს. არა, არიყო. არ ჩანდა. ძალიან მარტივად შემეძლო. ანუ იქაც რაღაცნაირად გამოურჩა ეს პატარა. რომც მალე შეიძლება. აი ფსიქოლოგიურად რომ მოგვეზრდა მაგანაც ხომ არ განაპირობა მაინ. არა, არა. თვითონ აღარ მიაქცია ყურადღება. ხო, ნუ არ ვიცი. იმდენად მოეწონა იმ დიდი ბორბლის ტრიალი, რომ პატრას ყურადღება აღარ მოაქცია. თან თვითონაც გადიკვირდა, რომ დაინახე რომ გაჩერდა, წარელოდი. ო, არ ველოსი. თულ დასაწყვეტია.
მას შემდეგ რაც გაცხრილვა დაიწყო 11 საათზე მეტი გავიდა. ამ ხნის განმავლობაში შეჯიბრს მხოლოდ ლევან კვარაცხელია გამოაკლდა. ყველაზე ძლიერის ტიტულისთვის ბრძოლას თავდაუზოგავად აგრძელებენ ოთო ფოლადაშვილი და დავით კენჭიაშვილი. ამ ხნის განმავლობაში მათ წყალიც არ დაულევიათ. საბოლოოდ საქმეში ექიმი ჩაერთო. მისი დაჟინებული მოთხოვნით მასტერ სერჟანტმა ბრძოლა შეაჩერა. Hey! შეწვიდეთ შეჯიბრი. ექიმის რეკომენდაციით შეჯიბრი უნდა შეწყდეს. გამდინარე ეკედან რომ ძალიან დიდი ხანია უკვე ამ ყველაფერს აკეთებთ. შეჯიბრის შედეგი არის ფრე. თქვენ ორივე დარჩებით შოუში. გილოცავთ ხოლო ამ შედეგს თქვენი გუნდის წევრები ხვალდილით გაიგებენ. გილოცავთ ოთო დათო. მართლა ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბეთ და ვამაყობ თქვენით. გილოცავთ. მადლობა. პირველი რაც მენატრებოდა ის იყო წყალი. საჭმელ ზერო აღარაფერი ვთქვა და მის შემდეგ უკვე ციცებო. არა ძალიან რთულია უმი იყო, იმიტომ რომ პროცესის დროს უკვე რაც რობოტისავით მუშაობდით მეც და თვითონაც. ამ მომენტში ვიყავი ჩაოლებრივი რობოტი, ვიყავი მანქანა, რომელიც დარწმუნებული ვარ, რამდენი ხანის არ უნდა გაგრძელებულიყო, იმდენი ხანი ვიდგებოდი და ვერ გრძნობდი შიმშილს, ვერ გრძნობდი წყურვილს, ვერ გრძნობდი არავე გარემო ფაქტორებს, სიცივეს, წვიმას, ან ყველაფერს ვერ გრძნობდი. დაუსრულებელი იქნებოდა, იმიტომ რომ ორი ისეთი ოპონენტი შეება ერთმანეთს ამ სახის ბრძოლაში, რომ ამის გაჩერება ალბათ ძალიან რთული იქნებოდა. რომ არა ექიმის გადაწყვეტილება. დაღლებები ალბათ ყოლა არის მოლოდინისგან, მაგრამ უფრო მეტ შეძლებთ, ესე მგონია. კმაყოფილება უფრო ცოტა სხვა სიტყვა ვიტყოდი, რომ ძალიან მაგარი ბიჭია და რა ვითვლი, რომ ყველა მონაწილეს უნდა ეშინოდეს დამარცხებას, უნდა ელოდეს, როდესაც დადგება ოთოს გვერდით. მეგობრებო, დღევანდელ დღეს მხოლოდ ლევან კვარაცხელი აფტოვებს და მუხების და ზვიგენების გუნდი დღეს დანაკლისის გარეშე განაგრძობს პროექტში მოღვაწეობას. დროშის დაკეცვის ცერემონია დაიწყეთ. ეგუტო კვარაცხელია. ეს არის შენი დროშა. მადლობა რომ ძისეულა დაატარე ქორების გუნდის ემბლემა. მადლობა. დაგვაკლდები ნამდვილად გუნდში. წარმატებებს გესურვებთ. თქვენს. დელი გაცხრილვის შემდეგ ქორებს რეკრუტი კვარაცხელია გამოაგდა და ბაზა X-ზე გუნდების შემადგენლობა ასე გამოიყურება. ქორები, რეკრუტები, გილიგაშვილი და ონიანი, მუხები, რეკრუტები, ბოისა, კენია, ფოლადაშვილი, მგლები, რეკრუტები, იზორია, ოძელაშვილი, მანჯგალაძე, ზვიგენები, რეკრუტები, ჯაჯუა და კენჭიაშვილი.